აფხაზეთის ომის ვეტერანების საკუთარი უფლებების დაცვას ითხოვენ გმირთა მემორიალთან ვეტერანებმა ხელისუფლებას მათი სოციალური პირობების გაუმჯობესებისთვის კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის რემ მოუწოდეს. Აქციაში სტუდენტებიც მონაწილეობდნენ, ისინი ამბობენ, რომ ომის მონაწილეთა უფლებების დასაცავად აქციები მომავალშიც გაგრძელდება. დღესვე სტუდენტებმა ვეტერანებთან ერთად გმირთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს. შეზღუდულები ვართ აბსოლუტურად ყველანაირად. შეზღუდული არავითარი დაფასება არ გაგვაჩნია აბსოლუტურად. არანაირი. ეგ რაღაც 22 ლარს გადმოაგდებენ და იმასაც გვაყვედრიან. არანაირი პრივილეგიები ისინი არ სარგებლობენ, მხოლოდ თუ არის ადამიანი ვეტერანი, მას აქვს 20-ლარიანი კომპენსაცია სახელმწიფოსგან და ეს ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ყოვლადდაუშვებელი სახელმწიფოსგან, მეტი პრივილეგიებით უნდა სარგებლობდნენ, არ უნდა იყვნენ ისე და ჩვენ ახალგაზრდები არ დაუშვებოდ ჩვენ ქვეყანაში ვეტერანებს ექცეოდნენ.